კაროჩე, იცოდეთ რომ ეს ეპიზოდი ყველაზე ბანძია, რაც კი გადამიღია ბრაუდერის ისტორიაში. აი, ყველაზე ბანძია. ესე იგი, წინა ეპიზოდი იყო ყველაზე მაგარი, ეს არის ყველაზე ბანძი და ხვალ იქნება ნორმალური ეპიზოდი რა, ან ზეგ სავარაუდოდ, არ ვიცი. ხვალ ან ზეგ მოკლედ ნორმალური ეპიზოდს ელოდეთ, ახლა კი ამ ვიდეოს ან უყურეთ, ან არ უყუროთ, ანუ აზრი არ აქვს, უყურებთ თუ არა რა, ასე რომ, შო, ახლა ვიდეოს შევდგეთ. მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მოვარდაში და გემრნობით მორიგ ბრაულერის ეპიზოდით. და ხო, აი იმენა კომენტარები გაივსო, ბრაულერი დადე, ბრაულერი დადე, ბრაულერი დადე. აი, დავიღალე ძმაო. ჰა, დავიღებ რა თქვენი ხათრით ბრაულერს. იტოქში დღეს არ ვიცი რა გველის, ამიტომაც ჩვენით ნახავთ რა გველის. მარა პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ დაბლა რაღაცა ხმა იყო და იქ ვიღაცას ხედავ. რა ხდება ძმაო? რაღაცა ხმა იყო საშინელი. ეს რა დირკაა? ის რა გააკეთეთ, ბიჭო? ფუ რა სუნია, ის რა არის? რა ყარს ყველაფერიო, ფუ რა სუნია. გავაკუე. მაგის გამო აბიჭო ეს მოტეხილი. მაგის გამო როგორ მოტეხე? ბოდიში დაჩი გუშინ დრაკონის ფრთები უჭამე და მაგიტო. ფუჩები რას უნია? ჯერ დრაკონი მიჭერს. დრაკონმა რა მის იყოს? რას მიპირებ და კაცმა არიცის ის დრაკონი. მერე კიდე ბიჭო რას მი? რაო დაჩი მოვიწამლე, ცუდა დავარ და ცალკე შეკრულობა დამემართა უტუალეტობის გამო და ცალკე გაურეცხელი ვაშლის გამო დროზე თუ არ დაუბრუნდები ალბათ მოუკვდებიო. აი რიგზე თუ ხართ თქვენ ძმაო, წავედი აღარც თქვენი ის მინდა ვიკინგ თაუნი და აღარც თქვენი ისა დრაკონებზე ნადირობა და არაფერი, ფუ რა სუნი დგას ჩემი. წამო ძმაო რა, წამო წავედით, მე არაფერი არ ჭირდება, ყველაფერი თან მაქვს, ესევე მეძინა. წამო წამო, ამას არ უყურო. წადი ისა მომცილდი ბიჭო. ბულკუანა ძმა ყავს ძმაო შენ. წავედით დროზე. წავე გამიშვი გამიშვი რა არა. მე რე გამოგივლი კიდე სუნი როგავა. წავედი თავაბულ. შენ ბიძა შენს გავხარ. აურებს ბაზრობენ. წამო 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 ბულ. პორტალით წავიდეთ და უცბად ჩავიდეთ რა ბრაულ ტაუნში რა. ფუ აკაც აკაც სულია ძმაო. დავიტანჯ ეს რა არის? ვახ ბიჭო ეს რა ჯანდაბა იყო იმენა. ვახ თავი კუჭი ბრუწი. რა კუჭი ბრუწი ბიჭო. წამო ნელ-ნელა გავიაროთ რა ცოტა ცოტა გავიაროთ, იმიტომ რომ თავს ეხა მართლა ცუდად გგრძობ ეს რა იყო? აი ჩვენი ცხენები, ჩვენი ბრაულ ტაუნი მომენად რა ღამია და არავინ არ ჩანს ხვაზე ხა რა. ქალაქი ძლივს როგორც იქნა ძმაო, რამდენი დღე ვიყავით იმ საშინელი მაში. რაო რა ხდება? ე ლეონს დაროვა რა ვახარ ბრო, რაშვები. იო იო რაშვები რა ვახარ. ნახე რას დარბის ბიჭო. აბა დაეწევი ამას. რავი ვარ. როგორი იყო ქალაქი? რავი ბიჭო ისა ცუდისუნი იყო. რაო კონტრაქტი დავდოთ რა მე რესტორანი და კაზინოსთან მე და შენ ანუ. აა ხო ბაზარი არა ეგ იასნა. კაი ბიჭო გეყოფად მაგა ნუ გამახსენებ მაგ კულს, სულად ხვდები. გავიგე კინაღამ მოკვდი. ხო კინაღამ მოკვდი კი არა მოკვდი, პროსტა ავხსდექი. წავედი კაროჩე რა არ ცალია თქვენი მაიმუნობებისთვის რა. მეც ახლა ამიყოლი ეს ნახე. ეს ვინაო? ვინა გურამა მე რა ვიცი ვინა. წავედი აბა. და ეს ვინა? ჯესი. ჯესი რა შვები როგორ ახარ ჰა? ე ეს ვინა? ეს ვინ? ვაი მე დაჩი ჩამოხედი, სადიყავი ბიჭო ამდენხანს რა არის კუილის უნად ყარხარო. რა ვქნა ძმაო, აბა დაო უფრო სწორად, აუ კაროჩე ვინც ხარ? ეს ვინაა? ე შენ ვინა ხარ პატარა კაცი? ჰა? ჯესის შვილი ვარ. რა ქვია? ჯოსი? ჯოსი რა სახელია? კაი. კი არა და რა კაი სახელია? ისა რა ჯოსი ქვია ესე იგი? ხო, გასაგებია. ეს ჩემი ბალღია ძმაო, ჩამოვიდა ძლივს და გასალახია ამდენხანს რომ იქიყო და ზატო მაგარი მაყუთიანი ბალღია და რეებს ბაზრობ, კაცო, რეებს მებაზრები რა ის ბალღი. კოლტს წაიყვანს. რეებს მებაზრება ის რიგზე თუა. კაროჩე, შენ რა ქვია? ჯოსი ხო ქვია ისა ძმა? ჯოსი, პატარა კაცი. გაიწი ორი წუთი. პლაზმას ეძახიან, იმიტომ მისი ყურძენი იყო რა. იმიტომ რომ მამისი ყურძენი. რა ბიჭო? რა ბიჭო? პლაზმას ეძახიან, იმიტომ რომ მამამისი ყურძენი იყო რა შუაში. კაროჩე, მამა შენი ყურძენი იყო ესე იგი. ყურძენი ხო? ყურძენი ყავდა ქმრად, კაცო? აუ დღეს რაღაც მარაზმი დღეა. უეჭველი ისა. ან მაგარი მოწლში ვარ, ან მე სიზმრება. კაროჩე, სმურფერი. აუ პიზდეთ, დაუნი არ გაჩნდა კიდე кай ბავშვი. კაი, წავედი ახლა მოკლედ კაზინოში. რა ხდება ბიჭო? ვინ ერთყმევინება? წავედი კაზინოში მოკლედ. კაზინოში გავივლი ახლა ძმაო. რაღაც მაყუც დავითრევ და წამოვალ რა. ლეონ, შენ ისევ კაზინო გინდა, აბა. სალამი მაქს, სალამი. ვაზდ დაჩი როგორ ახარ? რამდენი ხანი არ მინახი ხარ? მუშაობა ძალიან კარგად მიდის და აი აქა გოლდკოინები, ხო, აი აქა გოლდკოინები. ვა, რამდენია ესე იგი? 9, 18 სტაკი გოლდკოინი. საღოლდ დე ისა მაქს, საღოლ ნიჭიერი ხარ შენა, მარა ინვენტარში აღარ მეტევანი ვთები. ამიტომაც
რა გინდა ძმა? აა ხო, აიღე, აიღე, ისა მაქს აიღე, გამოართვი რა. მოიცადე, ჩავალა გვაქ ესე. კაი, აქ შენი ის ჩავდე, ხელფასი ჩავდე მოკლედ რა. და ანდამ, კაროჩე მე მოგცემ რა ხელფას. რა შვები ისე როგორ ახარ სხვას? სხვას რასაკეთებ? ახალს. რაო? ბოს სერიოზული პრობლემები აქვს, დროებით სამსახურს ტოვებს და მე ვიმუშავებ მარტო სანამ წასულია. რატო რა პრობლემები აქვს მაგისთანა? ისე მის მშობლებთან და ეგეთი ამბები? კი, აუ, ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია ეგ. რა გინდა რა, ამასთან მიდი, მე ნუმიყურებ, მე არ ვარ აქ მოლარე, ძმაო. ტვინი გაბურღეს იმენა, ვინები დადიან აქ. так წავიდე ახლა უნდა გავიარო იქ. კაი, მოკლედ მეგობრებო, წავედით ახლა სახლში, ყველაფერი მინდა დავახარისხო და ის გოლდკოინები კვლავ ავიღო, რომელიც ჯესითან არის და ეს რა არის, ვინ ამომიქოლა ბიჭო სახლი? სახლი ვინ ამომიქოლა? უნამსო ვიყო. ეს რა ჯანდაბა? აუ, კარო, შემდეგ ეპიზოდში ძმა, აუ, შოუდაუნში მივიღებთ მონაწილეობას, ან ვინმეს დუელში გამოვიწევთ ან რაღაცა. აი, ენვილის ეს გამომადგება ძმა. ამებს გადავყრი სადმე. ესე დავყაროთ აქ. А инвили макси, мара მეორეც მექნება რა პრობლემა. Так, მაღლა ავიდეთ, ესე იგი, მაღლა შალკერ ბოქსებში ჩავალაგებ ყოლაფერს, იმიტომ რომ დავიღალე ამ ყოლაფრის თრევით, ძმაო. ესე. Так, ეს აქ ფული ჩავალაგოთ, მოდით. ესეც ასე. ეს იქნება ფულის შალკერ ბოქსი. რა გინდა, რას მირთხავ? ყოლაფერი წავაგე შე. ეი, ჩემი რა ბრალია, შე რო ყოლაფერი წააგე. შე ხარ ინვალიდი, ჩემი რა ბრალია. წადი აქე რა ბიჭო. წადი, წადი, ითამაშე კიდე, ითამაშე. მიდი, მიდი, ვერ ეტევი ხო აქ ისეთი ჩქარი ხარ, ვერ გაძვერი ხო? ცდები ნახე, ვერ გაძვერი. ვახ, კაროჩე, ახლა გოლდკოინებით ვივლი ხოლმე, ესე ელიტრას გავიკეთებ, ბრონის გარეშე ვივლი, ჯობია. ამ ხმალს ჩავდებ, რომელსაც არ ვიყენებ, იქ ისა ამებს ამოვიღებ, სულ რაც არ მჭირდებას კი აქედან და ამებსაც ავიღებ. აქ ზედმეტ ნივთებს ყოველთვის ჩავალაგებ ხოლმე. და ეს რა არის? ეს კაი ბაზარია რა. ამას დავტოვებ მაშინ, არ მჭირდება. აგერ დავდგავ რა და წავედი რა მოკლედ. ესეც ასე. წავედი ახლა მე მინდა ისა რა ქვია, კაზინოში რომ მივიდე. კაზინოში საქმეები მაქვს. აუ, ვინ გამიკეთა ეს ყველაფერი ძმაო? რას მერჩიან, რას მაიმუნობენ ეს პატარა ბავშვები ვით, რა იციან? აქ ჩავყრი, მოდი ამ ყველაფერს და წავედი. რაო? კაი, არ მაინტერესებს. წავედი აბა ძმაო. კონტრაქტიც დავდოთ რა, დღეს ბარემ დაჩიო. ა, კარგი, მაშინ იმას ქენი რა ქვია? კონტრაქტი გამიძრე მაშინ, რა ვიცი მე, რაში მჭირდება ეს კონტრაქტი, ისე არ შეგვილია თუ რა, მაგრამ კაი, გააძრე კონტრაქტი და მისმინე მაგ საბარამდენი შოვე ლეონმა, ეს სულ წააგო, ხო? ჰა? აუ, რა ნიჭიერი ტიპია. კაროჩე, ესენი მომეცი და აგერ ძმაო, შენ ხელფას დავტოვებ. 5 სტაკია და ხვალეც იქნება რა კიდე. ხო ხდები? так ეს ამე აქ ჩავალაგებ ხო და დანარჩენს. რაო, კიდე მინდა ამის დედაცო, მიდი ათამაშე რა, ათამაშე. რაო, კაროჩე, ისა ბულ შენ საითხარ. მისმინე, ვინებმა გააკეთეთ ეს ბიზნესი, კარი წესიერად მომიყევი, წამოდი დავჯდეთ. ვინებმა გააკეთეთ, წესიერად ამიხსენი, მოდი აქ. მე და სპაიკამ. აჰა, შენ და სპაიკამ, ხო? მოდი აგერ დაჯექი. დაჯი, დაჯი ძმაო, არ მოგერიდოს. მისმინე, ესე იგი, შენ და სპაიკმა გააკეთეთ ეს ბიზნესი, ესე იგი, რესტორანი. ხო და რანაირად გავაერთიანოთ? ანუ შენ იტოქში ამ რესტორან რანაირად უნდა გავა? რაო, მოგამარაგებ საჭველებით და მე 5% კაზინოს მე მომე. ანუ 5%. შენ წადი ბიჭო, ბიზნეს მოლაპარაკება გვაქვს, შენ აქ რა გისაქმება? შიაო, წადი მერე ჭამე. ისა მე მისმინე, ხოდა 5% გადაგიხადო ანუ ჩემი კაზინოდან ნაშონი 5%. ხო რა? აა, მაშინ მარტივია ძმაო, რაზე მოვაწერო ხელი, მითხარი და ეხავე მოვაწერ. დავაი, გააძრე აბა. რეებს უყურებ თქვენა. წადი თაკი რამ ბიჭო. აუ, ტვინი გაბურღა. ლეონ მოიტა კონტრაქტიო. ლეონს აქ? მიეცი ძმაო კონტრაქტი. უნდა მოვაწეროს ხელი. დაკარგავდა ეს ბიჭო, უეჭველი ვიცი, არა, არ დაუკარგე. ეს რა არის, რაღაც ქაღალდია უბრალო. კაი, მოდი მომეცი, ჰა, მომეცი, მომეცი. აჰა, ოკეი. აქ რა უნდა გავაკეთო? ჰა, მოვაწერ ძმაო ხელს ესე. დ ა ჩ ი. და როჯღაპნიან რა, ეგრე გადავჯღაპნე მის. აჰა, აიღე მიდი აბა. დაგიგდე ეგრე. ვსო. ანუ დღეიდან ჩვენ იმსა ვართ ბიზნეს პარტნიორები, ხო? პარტნიორები, ბაზარი არა.
Karoče, kargia, qavel dghe ese gi 5%-s gadagixti da shen saçmalebi shegilia ukve daiqqos saçmalebi shetana. Aseve zhan akhlo akhlo sdebareobt ese chota utsnauria. Mara kai, tsavedi moklet ra. Misminey, patarakatsi, patarakatsi. Ra plazmas gezakhian, kho shen. Mamasheri martla qurdzeni iqo tu gadaobta isa. Ha? Martla iqo? ყურძენი როგორ ყავდა ბიჭო აუ კაროჩი გამომაშტერებ. კაი წავედი ძმაო მე რა. მოკლედ მეგობრებო მოდით სახლისკენ წავიდეთ თორე აქ საგიჟეთი არის ოღონდ რეალური რა უკვე ნერვებზე ვარ სერიოზულ რა. და ხვალი მედი მაქ მორტისი დამხდება მორტისი არ წამომყვა და მაგიტო დამხდა ალბათ საგიჟეთი აქ. წადით ბიჭო აუ ჩემი კაი ხა ამათ დაერხათ. ხა გადამეკეტა ჩემი დედას ფიცრი. მოდი ოპ ოპ რა გინდა ბიჭო, რა გინდა? წადი აქე. მიიღე, შო, წადი აქერან. შო, წავედი ხა. აჰა, მოკვდა ეგრე, ღირსია. ესეც ასე წავედით ხოლმე რა. ტვინი გაბურღეს, ბიჭო, აღარ შემიძლია, ჩემი კაი, ეს რა არის? რა მარაზმია, აღარ შემილია. წავედი, კაროჩე, რა ამოვედი და ხვალ მორტის დაველოდოთ, მოვა მორტისი და იმენა მოვაგوارებთ ყველაფერს. რა და რაღაც მინთამაშებიც იქნება. ჯემ გრაბი არ გვითამაშია დიდი. აუ, ბრაულბოლი, მეგობრებო, ხვალ თუ გინდათ რომ ბრაულბოლი ვითამაშოთ, ანუ შემდეგ ეპიზოდ. გემშვიდობებით, ნახვამდის, აბაჰე და აბაჰო.